Anagliași în Tchorov, Kalbatan, Sromlis, Ucholo, proteste, Metzhia, Hiramden, Megurisi, Niuțrevo, Dadres, prezent, Nanșa, Hodri, Sașuale, Bazalis, Gamogane, Vitar, Mises, Tinera, Abuladzem, Sakașul, Tanșa, Hodra, Dresuka, Meiuxet, Sada. Exitvist, Ingaucina, Rebuligogita, Abuladis, Deda, Anaglis, Ken, Mimovali, prezident, Isatvist, Erlis, Gada, Cemas, Stilobda, Oca, Poliții, Zugdidi, Samartolo, Suprosma, Levan, Kiriam, Tanhle, Pireptan, Ertat, Sakhshi, Zalis, Gamogane, Vicheiwana. Anaglias, Pirda, Biretelsi, Uftat, Saidenet, Metzhia, Hizugdidis, Biuros, Reporteri, Guram, Roga, Va își obrăz guram răsco pe dăzera le bulicalbatoni. Ჩვენ ვესაუბრეთ დაზარალებულ ქალბატონს, რომელიც ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მას ფიზიკურად გაუსწორდნენ უკვე მეექვსედ, მხოლოდ იმის გამო, რომ ქალბატონს სურს პრეზიდენტთან შეხვედრა და საკუთარი პრობლემის შესახებ საუბარი. Ამ ქალბატონს უკვე 6-ჯერ ჰქონდა მცდელობა პრეზიდენტს მიახლოვებოდა, თუმცა 6-ჯერ ეს მცდელობა, როგორც გითხარით, მისი ცემი და შეურაცხყოფით დასრულდა. Tinera Abuladze s-a acuzat Cerili, este Cerili mas mudam Helsi Ucirius, da, este Kalbatoni, s-a acuzat Sahlis Cin, specialul, asta cu atât, specialul Radmocobil, s-a protestat cu Utheși Aris Mokalatebuli, s-a dat Felidrizgan Lubaši, Zilieris Cischis Miuhedavati, s-a art, oveb sam strategiul. Da, el debatul rudis gamoiulis amgzaze prezidentis escorti, roca prezidenti Anakliași Čamudis amgzaz is auțileblat gaiulis, rata mi vide sastumro Anakliam de sadas prezidenti bolo period și hșirad martav șehodreps, dresați erterti aset șehodri șesahem tinera Abuladze stuis ramdenime saati tadri gahtat snobili da kalbatonma dresați soreda Amad Gilas გამოსვლა გადაწყვიტა იმ იმედით, რომ როგორმე შეხვედროდა პრეზიდენტს. Თუმცა, როგორც თინერა აბულაძე მეცხრე არხს უყვება მის მცდელობას დღეს დაუპირისპირდა ზუგდიდის პოლიციის მთავარი სამართველოს უფროსი ლევან ქირია. Მან გარდა იმისა, რომ ქალბატონს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, ასევე სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენა მას და ვირთხა უწოდა ამ ქალბატონს იმის გამო, რომ იგი პრეზიდენტთან შეხვედრას ცდილობს. დაახლოებით 12-მდე პოლიციელი სამოქალაქო ფორმაში გადაცმული პოლიციელი ეძალავებოდა ამ ქალბატონს და შეათრიეს ეს ქალბატონი საკუთარ სახლში, როგორც ქალბატონი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს. Ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა დაზარალებული ქალბატონის კომენტარი და ასევე მოვისმინოთ მეზობლების კომენტარები, რომლებიც მომსწრენი იყვნენ ამ ფაქტის. ლევან ქირია, ის რო გამოვიდა, მერხვებიც მოვიდნენ, ის ვინც გადაცმულები იყვნენ ესენი ყველ, მე იქი ვიცანი. Ორი პოლიციელი, ის იყო ანაკის პოლიციის განყოფილებაში რომ მუშაობ. Ალიკა პერტია. მეორე სექვა დახო. Გვარი არ ვიდნე. Ამე კიდე ვიცანი, მაგრამ სახელი და გვარი მაგის არ ვიცი. Და რა მოხდა? Რა მოხდა და ძალით მომკიდეს ხელი და აქედან სახლ უკან ამ ხარეზე გამათრიეს ძალით, ძალადო მომაყენეს, შეურაცხყოფა მომაყენეს, მიცხრეს პირადად ლევან ქირია მიცხრა. Ჭუჭყიანი ვირთხა ქალმა რა გაბედაო. Რაც ქალბატონი სახლში შეათლის პოლიციელებმა და მიზეზი ის იყო, რომ გაივლიდა სააკაშვილი. Ამ ქალბატონს უნდოდა წერილი გადაეცა, მეტი არა. Ძალის გამოყენებით როგორ შეიყვანეს ქალბატონი საკუთარ სახლში, ეს კადრები მობილური ტელეფონით გადაშული კადრები არსებობს ოჯახის ახლობელმა, რომელიც ამ ფაქტს შეესწრო, შეძლო რომ ეს კადრები გადაიღო, სადაც ხანს რამდენიმე პიროვნების სახე, თუ როგორ აკავებენ ეს ადამიანები დონარა თინარა აბულაძეს. Ასევე რამდენიმე საათით ადრე, სანამ ეს ფაქტი მოხდებოდა, თინარა აბულაძე ჩვენთან საუბრისას იხსენებს, რომ მის სახლთან, სადაც გაკრულია ბანერები წარწერით მიშაქთხო გაახილო თვალები, გამოჩნდნენ სატვირთო მანქანები, რომლებმაც ამ ბანერების დამალვა დაფარვაც სცადეს. Მიუხედავად იმისა, რომ დღეს თინერა აბულაძეს არ გაუმართლა და მან ვერ შეძლო საკუთარი პრობლემის შესახებ ამბო პრეზიდენტისთვის, ის მაინც იმედს არ კარგავს და ამბობს, რომ მომავალშიც კვლავაც გააგრძელებს პრეზიდენტის ესკორტის შეჩერება საკუთარ კარებთან და პრობლემის შესახებ ვცლად საუბარს. თინერა აბულაძეს მართალია დღეს არ გაუმართლა, თუმცა ამ წუთებში მიმდინარეობს ანაკლის ერთ-ერთ სასტუმროში შეხვედრა სტუდენტებთან. პრეზიდენტი ამ წუთებში, ჩვენი ინფორმაციით, ხვდება სწორედ წარჩინებულ სტუდენტებს, რომლებსაც ქვეყნის განვითარების შესახებ უამბობს. Ადლობა, ეს იყო გურამ როგავა და პირდაპირი ჩართვა ანაკლიდან.